დილის 6 საათზე, დილის 6 საათზე სამაშველოსთან ერთად ვიპოვნეთ მიცვალებულები, ამოვასვენეთ და ვეწფრენთ. კი, კი. კი. და ჩემი ძარი კიდე საჭირო იყოს სამაშველოსთან ერთად ამოვასვენეთ მიცვალებულები. ხალხი ელოდება, ხალხი ელოდება აგერ. კი ბატონო, მაგაცელატო. ერთად მოვასვენეთ, მაგრამ ამ ხალხს გადასვენება არ უნდა. ეს გადაიყვანეს ხო? დილის 7 საათზე მოვასვენეთ, ხალბატონო, და ეხლა არის 3 საათი. ამდენი ხანი უნდა ვერტფრენის მოსვლას რო დაიყვანო. იმის მერე 1000-ჯერ გადაიყვანო. 12-ჯერ, მასმე 12-ჯერ გამიშ მოვიდა აქ ვერტფრენის. სამაგეოდ ღარიბაშვილი ხომ მოიყვანა და წაიყვანა გემრიელად. გადაწავთ ხო, გვითხრეს, გადავიყვანეთო და მოვედით და აქ დაგვა. გადავალთ ჩვენ იქით რა. უპატრონო მიტოვებულები მზისთვისო. ეხლა სამაშველოს აქ ვერაუსენ ხედავ, არ ვიცი, მოვედი და მიცვალებულები მარტოები დამხვნენ აქ. უპატრონო დაწილები. არავინ არ არის, მხოლოდ სოფლის მოსახლეობაა. ზაზა ბიძიშვილი.